მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარაშვილი და ალბათ უკვე მიხვდით, რომ ეს ვიდეო ეძღვნება კორვეტს. ამინდია ცუდი, მაგრამ განწყობა გვაქვს ძალიან მაგარი. გამოჩნდა კომპანია, რომელმაც გითხრა, რომ თქვენ Mercedes-ო და თქვენ Corvette-ო ისე გავაკეთებო, რომ ყვა ჩამოგივარდებათო. აი, როგორც ცენტრიდან გამოდისო, ზუსტად ისეც გაგიკეთებთო. დამაფიქრებელი იყო, რატომაც არა კი არა და გაგვიხარდა. პირველი ეტაპი არის, რომ ეს კორვეტი შევიძინე. მეორე ეტაპია, რომ Georgian Express-ი გამოჩნდა, რომ გავგეკეთებინა ეს მანქანა ისე, როგორც მე წარმომედგინა და მესამე ეტაპი საბოლოო არის, ვინც ამას გააკეთებს. ამიტომ ჩვენ წავიყვანთ ამ მანქანას, ეხლა მივდივართ იქ იმ სერვისში, რომ დავტოვოთ და დავიწყოთ კორვეტის კეთება. რა თქმა უნდა, თუ მართლა ისეთ იდეალური გამოვიდა, როგორიც გითხრეს და როგორც შეგვიდნენ, Mercedes-იც უსიტყვოდ მივა პირდაპირ მაგ სერვისში დასამთავრებლად. აქვე გეტყვით, რომ ეხლა ამ კორვეტზე ძალიან ბევრი ისეთი გადაკეთება და გადმოკეთება არ ჭირდება, იმიტომ რომ სათუმუქე სამუშაოები არ აქვს, გასაჭიმი არ არის, არ არის გამოსასწორებელი კარი და ასე შემდეგ. მაგრამ შეღებას, თავის პოლირებას, თავის მორგებას, დაზაზორებას და ყველაფერს მაინც კარგი ხელი ჭირდება. Ну, რა თქმა უნდა, C63 ჯერ არ ჩამოსულა პირდაპირ გეუბნებით, ძალიან მალე ჩამოვა და იმ ძალიან მალეში ეს ავტომობილიც მოესწრება, იმიტომ რომ ამაზე უბრალოდ, აი როგორც რაღაც BMW-ს გაიმპაკეტება ხდება, ზუსტად ისე ამ კორვეტის C6-ის გაზერ ერთება ხდება. Თუ რა სერვისი არის, დაელოდეთ და ზუსტად იქ მივდივართ აქედან ახლა ჩვენ. წავედით გიუში. როგორც ხედავთ, მოვედით, ეს არის ავტოგრაფი, ავტოსერვისი, სრულფასოვანი სერვისი და არ არის რაღაც ვიწრო მიმართულების სპეციფიური დანიშნულების სერვისი. ანუ ყველაფერი შეგიძლიათ გააკეთოთ, მოიყვანოთ ავტომობილი როგორ მდგომარეობაშიც იქნება, დაუბრუნდება პირველ მდელ სახეს და გაგატანონ ისე. ეს არის სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე, აღმაშენებლის ხეივანზე, როსტევანის პირველი შესახვევი ნომერ 7-ში. ძალიან მარტივი მოსაგნებია, თუ რაღაცა კითხვები გაგიჩნდებათ, ლინკის აღწერაში იქნება და ჩვენს მოგწერეთ და ანუ არც მარტივად მოაგნებთ. კორვეტით ვიწყებთ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ერთი მანქანა, ერთი დიდი დელიკა ნაწილები მოვიტანეთ, ამის ვიზუალი, Georgian Express-ის მანქანა უკვე გავიგდეთ, წამოვიყვანეთ ეს დელიკა, ეხა გადმოვცლით, ამ მანქანასაც დავაბინავებთ და როგორც შეგპირდით, ეგრევე უმოკლეს დროში, უმოკლეს პერიოდში ეს ავტომობილი უნდა გაკეთდეს, დასრულდეს, შეიღებოს და მოვიდეს უბიცავიძე. ამიტომ ჩვენისგან დაგვრჩენია შევიდეთ ახლა თავისი ადგილი გამოეყვა მანქანას, გავაჩეროთ, ჩამოვცალოთ დელიკიდან 1 ტონა ნაწილები ამის და კიდე ერთხელ შევიძინოთ, გადავალოთ თვალით, თუ რას ველოდებოდით, რა ჩამოვიდა და ზოგადად როგორ მიმდინარეობს ჩვენი პროექტი. ნაწილი შეგროვებულია, ყველაფერი მოვიტანეთ, unboxing-ი აღარ ჩავატარეთ, იმიტომ რომ არც ისე საინტერესო შეიძლება ყოფილიყო ამ ყველაფრის გახსნა. მაგრამ ყველა დეტალი, ყველა აბსოლუტურად ყველა დეტალი ჩამოვიდა და მივიღე და ზუსტად აქ ვართ უკვე დავაბინავთ ყველაფერი. ბატონი აკაკი მინდა გავაცნოთ, ვინც დაგვიკავშირდა ჩვენ და გვითხრა, რომ ამ მანქანას ისე გააკეთეთ და როგორც საჭირო არის. გამოვა რამე შეიძლება ამ დემონსტრაციებით. კი ბატონო, გამოვა.
შედეგს მივიღებ საუკეთესოს, მე ესე ვფიქრობ. აი დაახლოებით რამდენი ხანი ჭირდება ხოლმე ესეც ამუშავოს. შავი ფერის მანქანა როცა არის, უფრო მოფრთხილებით ჭირდება, ამას გაკეთება და დიდი სიზუსტეები არის საჭირო და 20 სამუშაო დღე სრულიად საკმარისი იქნება ამ მანქანის შეკეთებისთვის. ეტაპობრივად 20 დღეში ჩვენ ყველაფერს გადავიღებთ, თუ როგორ კეთდება, ხარისხიანად როგორ კეთდება, როგორ ერგება ეს ნაწილები, ჯერ მორგება უნდა, მერე შეიძლება მერე დამუშავება და ასე შემდეგ მაგას ახლა ბატონი აკაკი თავისი გუნდი ყველაფერს გვანახებს, ჩვენც რაღაც სიახლეებს შევისწავლით და ამ სიახლეებს თქვენ გადმოგცემთ ხოლმე და აგიხსნით თუ როგორ კეთდება. ანუ ყოველ შემთხვევაში მე ძალიან მაინტერესებს. როგორც ვთქვი, ყველაფერი აქ კეთდება და არ უწევს ავტომობილს ამ სხვაგან წასვლა, სხვა დეტალზე ის სხვაგან გაგზავნა ნაწილის გაკეთება მოტანა, ყველაფერი ერთ სივრცეშია, ხო? მანქანას გაყვანა არ ჭირდება აქედან. აქ არის სამგებრო საშრობი არის ქართული, რომელიც ქართული ტექნოლოგიებით მზადდება ყველაფერი და იღებება ისე. გვაქვს საკმაოდ ძლიერი რობოტი, ძიმე დაზიანებულ მანქანებს. Mercedes-ს დაჭირდეს ის. Mercedes რობოტი უნდა. Mercedes-ს დაჭირდეს და არა მარტო Mercedes, აქ არის პიკაპებზე საუბარი და ძიმე რამების რაც შეეხება და ისედაც რთულად გასაკეთებელი მანქანებია საუბარი. შვენიერი, ანუ კიდევ ერთხელ მარტო სამგებრო მიმართულება არ არის, თუმცა ჩვენ ავტომობილს ჯერჯერობით ეჭirdება, ნუ მე შეკეთება რობოტი და გასწორება და სათუნქე სამუშაოები ხო Mercedes-ზე უფრო მეური იქნება. ამ შემთხვევაში Corvette-ზე შედარებით შეიძლება ვიღაცას მარტივი ეგონოს, მაგრამ სიმარტივეში არ არის აქვე. აქ ძალიან ბევრი დეტალია, რომელიც ერთმანეთს უნდა მოერგოს, დაზაზორდეს, მე დამუშავდეს. შავფერზე ეხლა როგორც არის კონკრეტულად ამ მდგომარეობაში მანქანა ბევრი შეიძლება ვერ აღმოჩნდეს, მაგრამ ვისაც ახლდა ყავს ნანახი ეს მანქანა, რაღაც პატარა ხაროზები აქვს, აი დაბივი ძახი უკან ამხარეს მითუმეტეს. ყველაზე რთული რა შეიძლება შეგხვდეს ამ მანქანის კეთების დროს აი პროცესში? ზოგადად რა არის რთული? ისეთი რთული არაფერი არ არის, არ წარმოადგენ ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში დიდ სირთულეს, მაგრამ გიხსენებ ზამთრის პერიოდია, ჩვენ ხაზი გაუვით სამგებროს, შობა ჭირდება თავისი საგებრო თავისი გამშრობა დაშლა უნდა, თითეული რეზინი უნდა მოძრეს მანქანას და დათალკიოდეს და რა ვიცი, კრასკაუსოს თონე შეგებ მე ვსაკ ეგ პრობლემა, რომ მე ყოველთვის პრობლემა ხომ შეგებ მანქანაზე ეს კრასკა უცებ ორ კვირაში ერთ თვეში მაქსიმუმ, აი უცებ რო შრება, აი ბოუნდე რო შრება, მაგას ვეძახით ჩვენ ის არ ვიცი სიტყვების ტერმინები. მე არის ხომ რო ყველაფერი ეტყობა შიგნა, როგორი იყო ხელო გახაზული იყო, აი ზუსტად მაგას ვიცახი რა, ანუ მანქანას უნდა თავისი საღებავი არის სპეციალური, ანუ საღებავი დაესხება მანამდე არის ტექნოლოგიურად დამუშავდეს, არ დააკლდეს არაფერი იმ დეტალის დამუშავებას, რომ მერე ესეთი პრობლემის წინაშე არ აღმოჩნდეთ. ანუ პირობებია მაინც საჭირო იმისთვის და ცოდნა, რომ რაღაც შეცდომები არ ქონდეს. ანუ გარე თუ შეგება, შეიძლება იმის რისკის ქვეშ იყო, რომ კარგად ცოდნა შეეს და როგორც ზაფხული დადგება, თქვენი მანქანა აბსოლუტურად სხვა მანქანა გახდება. შეიძლება ის რასაც თქვენ იცახით, უკვე დაიწყებს შრობას. ამიტომ როცა კეთდება, მაშინ უნდა გაშრეს ეს ბოლომდე. ამ ყველაფერს ეტაპობრივად მე შევიძენ ცოდნას, ვიდეოზე რა თქმა უნდა გადმოგცემთ. ამ ყველაფერს როგორ კეთდება, მე ის გადამშენია გასაღები დავტოვო. იბატონო, ჩვენ ხოლმე გადავიღეთ, ხელს აღარ შეგიძლიათ. ჩვენი საქმე ამათ და ამკიცებს და თქვენს ნახავთ ეტაპობრივად რა პროცედურები იქნება. იბატონო, თქვენ არ წახვიდეთ, ვიდეო გრძელდება, ზუსტად აქედან იწყება ყველაზე საინტერესო. დაშლა, მორგება, გამზადება ამ ნაწილების და საბოლოო შეხება.
დაიწყო ჩვენი კორვეტის დაშლა. პირველი ვიდება წინა ორი კრილო და ერთი ბაკერი მივადეთ, ჯერ არც მორგებული არ არის და არც დაზაზორებული. უბრალოდ გვაინტერესებდა როგორ გამოიყურება ეს მანქანა და რამდენად განიერია. უზომოდ განიერია, ანუ ქარხნული ბეის მოდელი და ZR1-ის კრილო სადღას მინიმუმ 5 სანტიმეტრი ჭირდება დისკსო გამოიწოს და ეს კრილო შეიცვლის. რა თქმა უნდა, ახალ დისკებს დავაკენებთ, ახალ კლიენტებს დავაკენებთ და უკვე სხვანაირად იქნება ყველაფერი, ბევრს ლამაზად უნდა დამთავრდეს ეს მანქანაში. ხარისხი რაც შეეხება ხარისხს, ეგ მინდა აღვნიშნო, თვითონ მასალის და როგორც არის შესრულებული, იმაზე კარგია, ვიდრე ველოდებოდი, აი ბევრად და გაცილებით კარგია, ვიდრე ველოდებოდი რაღაც მაინც რთული არის, როცა ფიბერის ნაწილებს ყიდულობ და არ იცი როგორი ჩამოდის და ყოველთვის სამუშაო არის მომდევნო, აქ შედარებით ნაკლები მოქმედება მაგას სამუშაო. და ყველაზე მთავარი რატომაც ავირჩიე ZR1-ის კრილო და არავია მაგათ Grand Sport-ის ან Z0X-ის კრილო. მთელი მუღამი და მთელი სილამოზე ჩემი აზრით არის აი ამ ორ ჭრილში, საჰაეროში, რომელიც კიდე პლასმასის გრილები დგება, რომელიც პირველ ვიდეოში ავხსენი კორვეტის, როდესაც ნაწილები ჩამოვიდა. ძალიან ლამაზი უნდა გამოვიდეს, კიდე უნდა დაიშალოს უკანა კრილოები, ეს ყველაფერი დაზაზორდეს, მოერგოს, მერე უნდა დაიშალოს, ანუ უნდა იყოს ბოლომდე თავისი პავერნიკები, თავისი ტუმანიკები და ნისლის საწინააღმდეგოები და მერე თავისი სეტკები, ყველაფერი უნდა მოერგოს ტუჩი, უნდა მოერგოს კარმიზი. ბოლომდე რო აიწყობა, ეგ უნდა დაიშალოს თავიდან ბოლომდე, შეიღებოს და მერე ისევ ახლუნამ დაიწყოს. ამიტომ დიდი დრო მაინც დაჭირდება ამ მანქანის დასრულებას. ძალიან დიდი ხანი ველოდებოდით ჩვენ უკანა სტოპებს, უკანა ტორმუზებს. ჩამოვიდა როგორც იქნება. ალბათ თუ გამოიცნოს აი ამ ფარს რა ქვია. ყველაზე ამერიკულ მანქანაზე ფარს რა ქვია. არწივის თვალი, eagle eye. ესე იგი, დიოდები, აი ეს ხრუსტალი, რომელიც არ მიყვარს, თუმცა ამაზე ძალიან მარტივი გამოსავალი გამოიგონეს ამერიკელებმა. ამაზე ეკრება შავი ფირი, სუშავია და მერე გოლზე ეს იანათეს წერტილება და მერე ხდება ძალიან ლამაზი და ეფექტური. ამიტომ ჩვენს იგივეს ვაკეთებთ ზუსტად. ეს არ მინდა დავტოვო ეს რაღაცა ჭაღის განათება რო ჩანს, მაგრამ იქნება სუშავი და სუანთებული იქნება ყოველთვის. ეს ტოპები, ანუ სტოპებსაც ვეძახით ქართულად, არ ვიცი როგორ არის, მაგას ესე სუენტებო და შავში მარტო წერტილობთ ლამაზად გამ. აი ხა მაგალითისთვის წერ რომ მიხვდეთ რას უნისმობ. აი ეს იანათო წერტილობა. მე მგონი ლამაზად ეფექტური უნდა გამოვიდეს და ახლობელში. აი ეს. არა მაგარი. მაგარია. აი სამუშაო ფორმაში ვარ, იმიტომ რომ კორვეტის პროექტი მიმდინარეობს. დიდხანს ელოდებოდით და ვეცადეთ ამ ვიდეოში უკვე გადმოგვეცა ის სურათი, თუ როგორი უნდა გახდეს კორვეტი. წინა ბამპერი და ორი კრილოს მოერგო, უკანა კრილოების ნახეთ როგორ აყენია და რა თქმა უნდა სტოპებიც ჩამოვიდა. მეგონა ჩინელებმა მაყირავის და აღარ ჩამოვიდოდა, თუმცა ჩამოვიდა. დიდი სამი თვის ლოდინის შემდეგ ჩამოვიდა. ერთი სიტყვით, უკვე დაზაზორდება, ერგება ყველაფერი. მთავარია ჯერ ყველაფერი მოერგოს, იმიტომ რომ შეგებოდა მე დაიწყო დაზაზორება იმ კრასკას, ისევ გააფუჭებ. ბოლომდე ყველაფერი გადაეჭირება, ყველა ნაწილი დადგება ამ მანქანაზე, მე ეს ყველაფერი მოიხსნება, უკვე დამუშავდება, შეიგებება და მე უკვე სულ ბოლოს ახლიდან აიწყობა. პირველი რაც შევამჩნიეთ, ამას შემჩნევას არ უნდა თქვენს და ინახავდეთ, რომ ის ქარხნული დისკები, რომლებიც აყენია კორვეტზე, თავისი სტოკი ქარხნული რაც გამოუშვა ცენტრმა ესეთი დისკებით, შიგნით შევარდა და მანქანა გავ ურემს. აი ჩვეულებრივ ურემი არის 1-5 სანტიმეტრი შიგნითაა შეცვლილი და შეყრილი, რა ძალიან მახინჯია. ამიტომ პირველი ამ ეტაპის მერე რაც გვჭირდება ის არის, რომ ბოლო შტრიხი შევიტანოთ ამ მანქანაში და ვიპოვოთ სასურველი დისკები. სასურველ დისკებში რავი, სადმე თუ გეგმულებათ, BMW-ს გადახრეტა აქვს, 520-ი გადახრეტა აქვს ამ დისკებს, კარგი დისკები თუ გეგმულებათ, შემოგთავაზეთ. ან რავი, მაღაზია თუ ხართ, საჩუქრებსაც ვიყევთ, ანუ მაღაზია პრობლემა არ გვაქვს. ან დისკი ისეთი რაღაც არავის არ აზიანებს, ვიჩუქებთ. უღრმესი მადლობა
ყველას, ვინც ამ პროექტში იღებს მონაწილეობას, რა თქმა უნდა, ჯორჯიან ნექსოს პირველ რიგში რომ დაგვაფინანსარო ეს მანქანა გაგვეხადა ისეთი როგორც ჩვენ გვინდოდა და რა თქმა უნდა კარგი ვიდეოები გადაგვეხოდა თქვენ შემოგვეთავაზებინა და მე რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა ავტოგრაფ ავტოსერვის რომელიც მდებარეობს დიღმის ტერიტორიაზე სასამართლოსთან რომ შემოუხვებ ეგრევე ამიტომ ეს ორი კომპანია აქტიურად გვერდში გვიდგას ჩვენ რა თქმა უნდა C-კლასის პროექტში იღებს ავტოგრაფი მონაწილეობას და მიიღებს იმიტომ დარწმუნებულია ეს მანქანა კარგად შეიძლება მაგრამ ეს გამოჩდება უკვე მეორე მესამე ვიდეოში ნახავთ რამდენად ეფექტური გამოდო ჩვენი ავტომობილი თან შავი ფერი ყველაზე რთული არის იმიტომ რომ ყველა დეტალი და უსწორმასწორო დეტალები და ხაზები ემჩნევა დიდი იმედი მაქვს რომ იდეალური გამო სუპერ იდეალური რა თავარია დისკეს რომ ვიპოვით და მივაყრეთ ჩვენ 19-იანს ან 19-იანოციანს საერთოდ მაგარი მე ის გადამრჩენია დაგემშვიდობოთ იმედი ესიამონეთ ამ ვიდეოთი გამოიწერეთ ჩვენი არხი გათამაშებების სცენარის და კომენტარებს და ანუ მე უკვე ყველაფერი გამოვწერა თქვენ შეიძლება გახდეთ გამარჯვებული ერთ კომენტარში და ერთ გამოწერაში დროებით